Argis monastery, tasa buler mepsa saukunati, svindana matayit garjelis, mohasenis. Akmeulim, svindana vi karas jat, anu, arav sopliuze, akmeulze, sapikrevat, tagasashchevat. Ta sahensulivat, karajis udavne, tayukidra, ayam, karagaze, chivetitaga, pikris kamo. Și în exact sala care a fost să caneta nebita am ordine, dar ce? Caregis, Mirautis, Udabnos, Monastrebi. Caregis Udabnorum Dahato, misi peri unda ikutun obirvelesat. Esa, kacri ruhi peri, romosat alakalak, Lalisa da șabiabnisperi halisiani zolebi dahueba holme. E zolebi ca morcevs mașciu uleprivi momagudinebeli udabnusagan da akcevs kartul udabnut. Ak horizonti usasruloa. Ukacrieli. Udabno kvađiltoev simšidit romelic mudam sanatrelia Suliera da helvebuli adamianisatvis. Simșuidis aseti gansta, unepurat dagva pikrebs da, shegenaneba sheni sicoțchlis nachevars mitanebuli tsxovreba, romelic ghmertis shetsnobis gareshe miilia. David Garejeli ert-ertia im 13 asurel mamatakan, romlebit Siriidan movidnean sakartveloshi khristianobis sakadageblat. Rogorts David Garejelis tsxovreba moguitkhrobs. David Garejels tavdapirvelad Tbilisi dauzqia moghvatzeoba da atsindel mtatsqmindaze damkvidrebula. Shemdeg Tbilisi miutoebia da samoghvatzeot udabnoshi tsasula. Tan tavisi moțape, Lukiane zauvania. Tsqarus makhloblat, patara kvapshi daudebt bina mosulebs da, ghmertis shemtsqeobit gadauzqvediat, diadi sakmis daqveba. Titkmis ulukmaburut darchenil berebs, gamoeçxadat sami iremi, nukrebiturt. Daviti mimartavs Lukianes rom, აიღოს პინაკი და მოწვევოს ირმები. ამის შემდგომ ირმები ოთხშაბათისა და პარასკევის გარდა ყოველდღე მოდიოდნენ ბერებთან და აწვილინებდნენ თავს. ერთ დღეს, როცა ირმები მოსაწვლად მოდიოდნენ ბერებთან, ვეშაპმა, რომელიც მათი სამყოფელის ახლოს ერთ-ერთ გამოქვაბულში ბუდობდა, ერთი ნუკრი შეჭამა. Davidma aigo Kristajuri chemkuli kvertxi mivida bunaktan da ganrisxebulma ubrzana mxets daetoebina kvabi da tsasuliqo udabnodan uke tu arasul qo sitqvai chemi dar tsakhvidi amieri amit kurtxita da juarita kristesita ganvxet komutsali sheni veshapi shevedra davids Nu mrișcau mona ochii să trăiți sau, dar cel tot zavala cătano. David își epilda masul neblobas magram, rotsam cheti dașorda, upalma dasca maselvada, danatrei. David care jeli schore băși gânsa cu trebuli adgiliu cavia erti barbarozia de mieni smotuniere bazda. Mokcevas kristianobis rjulze. Esa Rustavi Seristavi Bubakari. Ertxel Daviti mtis txemze lotsulobda. Uecras mis kaltas tavi shiapara gaqrtnili korisagan mitevebulma kakabma. Txenze amkhedrebuli Bubakari ganizraxavs kakbis sheprobas, magram Davitis tsinaaghmdegobas tsaaqdeba. Gabrazebuli feodali Davidis dasjas gadaqvets da khmal shemartavs, magram kheli haerši gaushesteba.
Bubakari მუხლმოყრილი შეთხოვს პატიებას. დავითი გამომართავს ხელს და როცა შეიტყობს რომ მას სახლში თავდომილი შვილი ყავს, მასაც განკურნავს. ამის შემდეგ იწყება ბუბაქარის დაახლოება დავითთან, რამაც განაპირობა გარეჯის მონასტრის შემდგომი აყვავება. იგი გახდა ქტიტორი და ხელი შემწყობი დავით გარეჯის სამონასტრო მშენებლობისა. Გარეჯის უდაბნოში სამონასტრო ცხოვრება განსაკუთრებულ აღმავლობას განიცდის ილარიონ ქართველის დროს. ილარიონ ქართველი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოღვაწე გარეჯის ისტორიაში. სახელი ქართველი მისთვის საბერძნეთში შეურქმევიათ, სადაც ის უდაბნოში 10 წლის მოღვაწეობის შემდეგ წასულა. ილარიონის სახელთანაა დაკავშირებული ფერისცვალების ეკლესიის შექმნა, რომელსაც განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა მთელი გარეჯის კომპლექსთა შორის. შემდგომში მის მიხედვით შენდებოდა ყველა სხვა განშტოების ეკლესიები და მისი ფორმა კანონიკური გახდა გარეჯის უდაბნოს აყვავების პერიოდშიც კი. დავით გარეჯის სამონასტრო საქმიანობა ძალზე შეასუსტა სელჯუკების შემოსევამ, რომლებმაც მრავალგზის დაარბიეს და გაძარცვეს ადგილობრივი ეკლესიები. მათი განდევნა საქართველოდან უკავშირდება დავით აღმაშენებელის სახელს, რომლის დროსაც საქართველო ერთი ეროვნული დროშის ქვეშ გაერთიანდა. ამ პერიოდში გარეჯის უდაბნოში ჩნდება ახალ-ახალი სამონასტრო განშტოებანი, ახალი სავანეები ჩნდებიან იმ ადგილებში, სადაც ადრე ცალკეული მლოცველები იყვნენ დაყუდებულნი. სელჯუკების შემდეგ მონღოლებმა დაარბიეს მთელი კომპლექსი. ზოგიერთი მონასტერი საერთოდ აღკავეს მიწისაგან პირისა, მაგრამ სიცოცხლის სამუდამოდ ჩაკვლა ვერც მათ შეძლეს. რამდენიმე ძეგლი დიმიტრი თავდადებულის კარის მოხელის სადუნ მანკაბერდელის მზრუნველობით შეგეთდა და სამონასტრო ცხოვრება აღსდგა. უდაბნოს ბერები საერთო ხელისუფალთა დახმარებით შეუდგნენ გარეჯის სიცოცხლის აღორძინებას, მაგრამ ამჯერად თემურლენგის ლაშქარმა გაანადგურა ის. გარეჯი დიდხანს ვეღარ გამართულა წელში. 1428 წელს კახეთის მეფე ალექსანდრემ ლავრა და დოდოს რქა, რომლებიც სასწაულით გადაურჩნენ სრულ განადგურებას, დაუქვემდებარა მცხეთის კათალიკოსის გამგებლობას. ზრუნვა და შესაწირავი არ მოუკლია მისთვის. შემდგომშიც არ მოკლებია ქართველ მეფეთა ზრუნვა და დახმარება გარეჯის უდაბნოს
rata gamudmebuli rbevisagan ganadgurebuli rogorme pexze daebenebina. Ikneb kidevats moexerxebina daebrunebina gardasuli brtqinoleba rom ara shahabazis lashkroba sakartvelashi. 1616 წელს შაჰაბასმა დაარბია გარეჯა. მონასტრები შეუწყნარებლად იქნა გაძარცვული და დანგრეული. Საუკუნის ბოლოს მონასტრის ცხოვრება კვლავ განახლდა. შეუკეთებია ერთ მრავალი ნაგებობა. მაგრამ გარეჯის უკანასკნელი აღორძინება იწყება ონოფრე მაჭუტაძის დროიდან, როდესაც მეფე ერეკლე პირველ 1690 წელს იგი გარეჯის წინამძღვრად განაწესეს. Onoprem Maciutadzis 40 წლის მოვაწეობა გარეჯში საკმაოდ ნაყოფიერი. Მას შეძლების დაგვარად აღუდგენია მონასტრის ძველი უფლებები. დაუბრუნებია სამონასტრო მიწების მნიშვნელოვანი ნაწილი. ხოლო ლეკების თარეშისაგან თავდაცვის მიზნით ლავრა გალავნით გაუმაგრებს. Ისათვის აღსანიშნავია ცნობილი ქართველი მწერლის მეცნიერისა და პოლიტიკური მოღვაწის სულხან საბა ორბელიანის მოღვაწეობა დავით გარეჯის მონასტერში. იგი 1698 წელს იოანე ნათლისმცემლის ეკლესიაში აღიკვეცა ბერად და ეწოდა სახელი საბა. Man აქ შექმნა გადაგება და კრებული სწავლა. მე-19 საუკუნის ბოლომდე მხოლოდ ნათლისმცემელი განაგრძობს სამონასტრო ცხოვრება. ბრძოლების შემდეგ დაუძლურებულსა და წელში გატეხილს დაუდგებოდა თუ არა მშვიდობიანი ხანა იწყებდა აღდგინებას და შემოქმედებითი ენერგიით აღვსილი ისეთი გატაცებით ქმნიდა თითქოს დაკარგული სანაზღაურებას ესწრაფოდა. თითქოს ასწრებდა მოსალოდნელ ხიფათსაც. თითქოს სურდა ბოლომდე დაეხარჯა თავისი ნიჭის საწყაო. გარეჯის კულტურული მემკვიდრეობა ამ ნიშნითაა დაღდასმული. თუნდაც იმიტომ, რომ მტერი სასტიკი და გამოულეველი ხავს. Sunt
Tozdrovit, tautis nagrashi uko, pirovetsa tkas. Zuli, khelsakhvidan universitetshi aris itsereba didi zomis sakhareba. Mosakhvitsovzit vitsrevt khatseris khatseras ta to შეცოვაც გეკლა და ძალა გეკლა ეკლესიების მოხატულს და ამერაც შეცოვებული იყო.